და მამაკაცი. გამარჯობა. დილომშვიდობისა 11 საათი და 13 წუთია და ჩვენ თქვენთვის და თქვენთან ერთად ვიწყებთ მუშაობას. დღევანდელი გადაცემის თემა არის, როგორც მე და დათომით ვიცით ხოლმე თქვა, ჩემი თემა, რომელიც აი ზუსტად ჩვენი გადაცემის არის ხოლმე. სრულიად ჩემთხოვი და სასწრაფოდ მოახერხა სტუმრების მოყვანის ორგანიზება. და ამაში დაეხმარნენ კეთილი ადამიანები და იმ კეთილ ადამიანებს ცხადია ჩვენ წარვადგენთ და ჩვენ სტუმრებსაც წარვადგენთ და მანამდე მინდა ვთქვა ასეთი რამ, როდესაც ოჯახში არის ხოლმე კონფლიქტი, ძალიან ხშირ შემთხვევაში და ეს მარტო ჩვენ ქვეყანას არ ეხება, ცხადია. ამბობენ, რომ ეს არის ჩვენ ამას ძალიან ხშირად გვისაუბრია, ეს არის ჩემი საქმე, მე გადავწყვეტ, ან ბოლოს და ბოლოს ძალიან უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც ვიღაცას რაღაცა დაემართება, ან დალურჯებები ეწყება, ან იმის იქით უკვე სერიოზულ ძალადობასთან გვაქვს საქმე, მაშინ ხდება ხოლმე საპატრულო პოლიციის ჩარევა და დახმარების მიღება და დახმარების თხოვნა. თუმცა დახმარების გაწევას უნდა ცოდნა. მე ყოველთვის მიღებასაც კი, არა თუ გაწევას. უნდა ცოდნა და გაწევასაც უნდა ცოდნა. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ხშირ შემთხვევაში მიუხედავად რომ შემჩნეული არა ვარ ზეპურთა ქებაში, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი პოლიცია ყოველთვის ძალიან ოპერატიულად რეაგირებს ასეთ რამებზე, მით უმეტეს საპატრულო პოლიცია მიუხედავად კურიოზულ სიტუაციებში ძალიან ხშირად ჩავარდნისა, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ჩაერევიან და მე აღმოჩნდება, რომ ცოლქმრის ჭხუბი მართალი ეგონაო სულელსო თუ როგორც ამბობენ და ძალიან ხშირად ჩვენები უხერხულ მდგომარეობაში თუ ვარდებიან, მიუხედავად ამისა მაინც ძალიან ოპერატიულად მიდიან. თუმცა მოდი განვაზოგოთ კეთი, ეხლა არ მხოლოდ ოჯახური ძალადობა, ხა წეგო ვფიქრობდი და თუ განვიხილავთ ქალთა მიმართ ძალადობას ყველა მიმართულებით, როგორც არის ხამ შემთხვევაში ახსენე ფიზიკური, ხო? ფსიქოლოგიური, ეკონომიკური ძალადობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა მხრივ თუ განვიხილავთ, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ საერთოდ აღარავინ აღარ არის ამ ძალადობის ქვეშ, ისეთი არავინ არ არის, ვისაც ამასთან შეხება არ ქონია. იცი, ყველას გვაქვს ყველას რაღაც შეიძლება ქონდეს რომელიღაც მიმართულებით. ხო, შენც გითქვამს ხშირად, რომ ხანდახან ვართ მსხვერპლი, მაგრამ არც ვიცით ხოლმე. არ ვიცოდით. აქედან გამომდინარე იგივე ჩვენი პატრულის, ჩვენი პოლიციის რეაგირება, ამ რეაგირებასაც ხო რაღაცნაირი წლები სჭირდება, გამოცდილების მიღებას, ასე ვთქვათ, ხო? იცი, ჩვენ გამოცდილება გვჭირდება მხოლოდ იმიტომ, რომ განვლილი 70 წლის განმავლობაში მივიღეთ ეს და აქ არაფერ შუაში არ არის არც ქართული მენტალიტეტი, ეს მადაღებული და არაფერი. უბრალოდ ჩვენ მივეჩვიეთ რაღაცეების მალვას, მივეჩვიეთ იმას, რომ ოჯახური ძალადობა შეიძლება ზოგ შემთხვევაში იყოს ნორმა და შეიძლება რაღაცები მოვითმინოთ ან ავიტანოთ, ამიტომ ძალიან სწორი არის ხოლმე, როდესაც ის ადამიანები და ის ქვეყნები, რომლებმაც განულეს ეს ყველაფერი უკვე და რაღაცნაირად მოერივნენ, კი არა, რაღაც მაშინ მოაქციეს, პრობლემაში მოაქციეს ოჯახური ძალადობა, ძალიან კარგი იქნება თუ გაგვიზიარებენ ხოლმე თავიანთ შტაბ-დილებს. რა თქმა უნდა, ასეც მოხდება დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად თავისთავად ცხადია, უბრალოდ კიდევ თქვათ იმ კამპანიის შესახებ, რის გარშემო ხდება ეს ყველაფერი, ეს არის ნარინჯისფერი კვირეული, მოდი ეს მარტივად უწოდოთ, ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციისთვის, რომელიც თუ არ ვცდები 1991 წლიდან უკვე საქართველოშიც აღინიშნება ხოლმე, ბევრი წელია შეერთებული ჩვენი ქვეყანა ამას, მთელი მსოფლიოს კამპანიას, ნარინჯისფერ კამპანიას, ნარინჯისფერს როგორც ისეთ ნათელ და ოპტიმისტურ ფერს, ასე ვთქვათ, არჩეულს და ამასთან დაკავშირებითაც საქართველოში არის მთელი რიგი ღონისძიებები თავისთავად ცხადია და ჩვენ ამ მხრივ უნდა ვილაპარაკოთ ერთი კონკრეტული მიმართულებით, რაზეც თქვით, ანუ სხვა ქვეყნების გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის. მოკლედ, ახლა უნდა წარვადგინოთ ჩვენი სტუმრები. არის ასეთი ბიურო, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ანტინარკოტიკული და სამართალდამცავ ორგანოებთან თანამშრომლობის საერთაშორისო ბიურო. ამ ბიუროს პროგრამების კოორდინატორი ნინო მარდალეიშვილი დამეხმარა ძალიან დღევანდელი ჩვენი სტუმრების ნინო აქ არის, ნინოს დიდი მადლობა, მოგესალმები ნინო, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. და დღესაც დაგვეხმარება სტუმრებთან საუბარში. დიდი მადლობა მოწვევის. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ. ესე იგი, ბიუროს დირექტორი გახლავთ მაიკ მაკმენი, მოგესალმებით.
მაიკ. დიდი მადლობა, გამარჯობა, სასიმოვნოა კეთილდადებით. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ქართულად მოსალმებისთვის და სტუმრად მოსულისთვის. და ამერიკის შეერთებული შტატების ჯორჯიის შტატის ქალაქ კოვინგტონის პოლიციის კაპიტანი კელ მალკომი. გამარჯობა, მოგესალმებით. Good morning. აუცილებლად მინდა ვუთხრა მისტერ კელს რომ ეს სულ ოცნებდი ბავშვობიდან როცა შერიფებს ხედავდი ხოლმე სულ მინდოდა რომ გამეცნო პირადად და მე მინდა რომ ფოტო გადავიღო აუცილებლად მასთან. ძალიან მინდოდა მიხარია რომ ეს ოცნება ამიხდა. მოდი ახლა საქმეზე გადავიდეთ. პირველ რიგში ბიუროს შესახებ მინდა ვკითხო ნინოს კი. ხო, უფრო ეს რო ვიყოთ ჩვენი მსმენელით და რომ გავაცნობიეროთ რა ხდება ბიუროში და რა საქმიანობს ეს ბიურო. What does the INL do and what are the activities of INL? Do you want to listen? INL is a bureau in the U.S. State Department, and we have an office in the U.S. Embassy that focuses on law enforcement capacity development, corrections and probation reform, human rights awareness, narcotics interdiction, trafficking in persons awareness, and drug demand reduction. მინდა გითხრათ რომ საერთაშორისო ბიურო ჩვენ მას ინგლისურად აბრევიატურა არის INL. ეს არის ერთ-ერთი ოფისი სახელმწიფო ერთ-ერთი პროგრამა სახელმწიფო დეპარტამენტში. ჩვენ გვაქვს ოფისი ამერიკის საელჩოში და ჩვენ მუშაობთ სამართალდამცავთა შესაძლებლობების განვითარებაზე, ამაღლებაზე. გვაქვს სხვადასხვა მიმართულებები, სასჯელ აღსრულების და პრობაციის სისტემის გაუმჯობესება, ნარკოტიკების მიმოსვლის აღკვეთა, აგრეთვე ადამიანის უფლებების დაცვა. Trafficking sets. And the inclusion of women in society and in the police force is an extremely important element in what we do in law enforcement capacity development. And thank you for inviting us here to discuss this today. და როცა საუბრობთ სამართალდამცავთა შესაძლებლობების და უნარების განვითარებაზე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქალთა როლის გაძლიერება, როგორც საზოგადოებაში, ასევე სამართალდამცავ სტრუქტურებში და ძალიან დიდი მადლობა, რომ ამაზე სასაუბროდ მოგვიწვიეთ დღეს აქ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რაღაცა ცოტა სიამაყე მაქვს ხოლმე როდესაც ქალთა როლზე საუბრობენ საქართველოში ამ შემთხვევაში მაქვს სიამაყე იმის გამო შორის პირველი პარლამენტარი ქალები ევროპაში შვეიცარიელების შემდეგ იყვნენ ქართველები და ეს ძალიან მეამაყება თუმცა მას შემდეგ რაღაც ძალიან ბევრი რამ შეიცვალა ჩვენ ქვეყანაში და ამ წუთას შეიძლება ითქვას რომ ამ ბოლო დროს ქალთა მიმართ ძალადობა რატომღაც იმატა ფემიციდმაც და ეს ჩვენ ყველას ძალიან გვაწუხებს და ყველანი ერთად ვიბრძვით ამის წინააღმდეგ. მე მაინტერესებს როგორია ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების გამოცდილება და მე ბატონ კელთან გადავალ ამ შეკითხვით რა ხდება ამ ხრივ ამერიკაში თუ აქვს რაიმე პატარა სტატისტიკა მსგავსი statistics on how frequent is violence against რამდენად უკეთესობისკენ მიდის აი ყოველი ასეთი ღონისძიების და ასეთი ივენთის შემდეგ რამდენად იცვლება უკეთესობისკენ თუ არის დადებითი დინამიკა progress after such trainings or such events is there any positive dynamic Absolutely there has been a positive impact on how the police respond to domestic violence thanks to years of training that we have undergone in the US to deal with this issue. რა თქმა უნდა, ჩვენ ამერიკაში წლებია უკვე მსგავს ტრეინინგებს და წვნებს ვატარებთ და ამან პოზიტიური გავლენა მოახდინა იმაზე, დადებითი გავლენა მოახდინა იმაზე, თუ რამდენად კარგად ახდენს მსგავს ინციდენტებზე პოლიცია რეაგირებას. Laws have been enacted to make sure that especially women are protected in domestic violence situations and there's certain procedures that the police go through now in order to ensure that women are protected. შემოყებული იქნა ახალი კანონები და იხვეწა კანონები და მათი როლია ქალთა დაცვა, განსაკუთრებით ოჯახური კონფლიქტების დროს და შესაბამისად პოლიციაშიც შემოყებული იქნა ჩვენთან გარკვეული პროცედურები, რაც მათ უნდა ჩაატარონ იმისათვის, რომ უზრუნველყო ქალების დაცვა.
რომელიც ალბათ იქნება ხო ამ ტრენინგზე გადავიდეთ უკვე კონკრეტულად აი აქ რაც ჩატარდება ჩვენთან. Are you going to share those procedures with Georgian participants? Let's talk about the training which you're doing here. Absolutely. That is something that we have been sharing so far this week. We have a week-long training with about 30 Georgian police officers where we are sharing our best practices, our experiences with dealing with domestic violence. რა თქმა უნდა, ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ. ეხლა ამ ეტაპზე მიმდინარეობს ერთკვირიან ტრეინინგს ვატარებთ საქართველოში და ამ ტრეინინგს ვუტარებთ 30-მდე ქართულ პოლიციელს და ზუსტად ვცდილობთ გავაზიაროთ მას ის საუკეთესო პრაქტიკა და გამოცდილება, რაც ჩვენ ამ სფეროში დავაგროვეთ. ძალიან დიდი მადლობა. მე ისევ გადავალ ბიუროს საქმიანობასთან დაკავშირებით შეკითხვაზე. აი რატომ როდის დაიწყო და დაინერგა მე ამ შემთხვევაში აი ამ ნარინჯისფერ კვირეულზე ვსაუბრობ და რამდენი მე პირადად პირველად გავიგე ამის შესახებ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრმა ადამიანმა გაიგო პირველად და რამდენი გააქტიურდება ეს ყველაფერი და როგორ დაიწყება ეს I learned about it only recently and what it involves, what are the purposes of the 16-day campaign. The 16-day campaign started with the United Nations several years ago. It's a campaign meant to be international and it is supported by the governments, by non-government organizations and all the international actors that are involved in protecting the rights of women and girls. მინდა გითხრათ, რომ ეს 16-დღიანი კამპანია დაიწყო რამდენიმე წლის წინ და მისი ინიციატორი იყო გაეროს ინიციატივით დაფუძნდა ეს 16-დღიანი კამპანია და მას ეხმაურებიან, მასში ჩართული არიან როგორც საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე სამთავრობო სტრუქტურები, არასამთავრობო სტრუქტურები და ის საერთაშორისო უწყებები, რომლებიც ადამიანთა უფლებებზე არიან ორიენტირებული. Gender-based violence and violence against women and girls is an international problem, and it's not just a family problem to resolve, it's a law enforcement problem and a societal problem. ძალადობა ქალებისა და გოგონების წინააღმდეგ ეს არის საერთაშორისო პრობლემა და ეს არ არის მარტო ოჯახური და შიდა პრობლემა, ეს არის აგრეთვე სამართალდამცავების პრობლემა, რომელზედაც და საზოგადოებრივი პრობლემა, რომელზედაც რეაგირება უნდა მოხდეს. And the campaign raises awareness not just within the governments, but within schools and within the family and within community to make it very clear that domestic violence is a criminal matter, and it's not just a family problem. It's a problem that every country needs to address. და ეს 16-დღიანი კამპანიის მიზანია ზუსტად ცნობიერების ამაღლება საზოგადოებაში, სკოლებში, ოჯახებში, ზოგადად ჩვენს გარშემო და მისი მიზანია ხალხს გავაგებინოთ, რომ ეს ოჯახში ძალადობა არის კრიმინალი, დანაშაული და რომ ეს არ არის ოჯახური პრობლემა მხოლოდ. Global peace, security and prosperity depend on protecting the rights of women and girls. And domestic violence significantly hinders the ability of women and girls to participate in the decision-making process. სოფლიოში მშვიდობა, წარმატება და უსაფრთხოების პროცესების შენება ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ქალებისა და გოგონების უფლებების დაცვაზე. და ოჯახში ძალადობა და ნებისმიერი ძალადობა ქალების და გოგონების წინააღმდეგ მნიშვნელოვნად ზღუდავს მათ შესაძლებლობას, რომ მონაწილეობა მიიღონ ამ პროცესებში. And societies will fail or succeed depending on their inclusion of women and girls and protecting the rights of women and girls in their society. და საზოგადოება წარმატებულია ან წარუმატებელია გამომდინარე იქიდან თუ რამდენად იცავს მასში არსებული ქალებისა და გოგოების უფლებებს. მოდი ინტერაქტივიც გავაქტიუროთ და შემდეგ გავაგრძელოთ ჩვენი შეკითხვები. ჩვენი ტელეფონის ნომრებია 240 91 92 240 92 თუ სურვილი გაგიჩნდებათ ან თქვენი შეკითხვები ჩაგვერთოთ და თქვენი აზრი გვაინტერესებს კიდე კონკრეტულად ჩვენს შემთხვევებში რამდენჯერ შესწრები ხართ მსგავს ფაქტებს, როგორ შეაფასებდით, როდესაც თქვათ ქალთა მიმართ ძალადობაზე უფრო ხშირად აქ ისმის ხოლმე ოჯახური ძალადობა, უფრო მეტად სტატისტიკურად ალბათ ასე ხდება ხოლმე, რამდენად შესწრები ხართ
გითხართ რომ გამოუძახებიათ პატრული, პოლიცია და როგორ ჩარეულან ისინი და კიდევ ერთი მთავარი შეკითხვა. თქვენ გამოიძახებდით თუ არა პატრულს არა მხოლოდ თქვენ შემთხვევაში, არამედ თქვენი მეზობლის შემთხვევაში. თავისთავად ცხადია, მაგრამ თუნდაც მეზობლის ან რომ გესმით, ხედავთ რომ სადღაც ხდება ქალთა მიმართ ძალადობა, ოჯახური ძალადობა თუნდაც. გამოიძახებთ თუ არა პატრულს ამ შემთხვევაში გვაინტერესებს თქვენი აზრი. თქვენ ცხადია გექნებათ მე მიმართავ პოლიციის უფრო ცხადია აქვს ხო კომუნიკაცია ქართულ სამართალდამცავებთან აი რა პრობლემები აქვს ქართულ სამართალდამცავებს ამ კუთხით როგორ ხშირად უწევთ მათ გამოძახებებზე სიარული და ჩვენ ვიცით რომ აი ჩვენი ქართული სამართალდამცავებისგან ვიცით რომ ზოგ შემთხვევაში უკვე უარს აცხადებენ ის ადამიანები ვინც გამოიძახა პატრული თანამშრომლობაზე სამართალდამცავებთან on scene, the victim refuses to cooperate with the law enforcement officer. აი ამ შემთხვევაში რა უნდა ვაკეთოთ? What should we do in this case? გარდა იმისა, რომ აუცილებელია ვიცოდეთ, სად არის, როდის ხდება ჩვენზე ძალადობა, აუცილებელია ვიცოდეთ, ვინ დაგვიცავს ამ ძალადობისგან და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ფორმები, როგორ დაგვიცავენ ამ ძალადობისგან. So we need to be aware how we can be protected from this violence and what are the forms of protection. Well, the issue on victims not being cooperative is an international problem for law enforcement officers. მინდა გითხრათ რომ ის რომ მოწმე დაზარალებული ხშირად უარს ამბობს პოლიციასთან თანამშრომლობაზე ეს არ არის მხოლოდ ადგილობრივი პრობლემა ეს არის საერთაშორისო პრობლემა რომელსაც პოლიციის ოფიცრები აწყდებიან. The victim is often intimidated by the aggressor in the situation not to speak not to give information to the police. ძალიან ხშირად მსხვერპლი შეშინებულია რომ აგრესორი ანუ მოძალადე უფრო მეტ აგრესიას გამოავლენს და ამიტომ ცდილობს But that does not mean the police cannot act. There are ways to gather evidence to determine whether or not domestic violence has occurred, even though the victim is not communicating verbally to the police. მაგრამ ეს არ ზღუდავს პოლიციას იმაში, რომ არაფერი გააკეთოს, არის სხვადასხვა საშუალებები იმისათვის, რომ პოლიციის ოფიცერმა მოიძიოს ნივთკიცებები, სამხილები და დაადგინოს ადგილი ქონდა თუ არა აქ ოჯახში ძალადობას და შემდეგ მოიქცეს შესაბამისად, მოახდინოს შესაბამისი რეაგირება ამაზე. Obvious signs are scratches or bruises, even bites, on the victim's body. აშკარა ნიშნებია, აშკარა სამხილებია, ნაკაწრები, ჩალურჯებები, ხანდახან ნაკმენის კვალიც კი თვითონ ამ დაზარალებულის ფიზიკური ძალადობის კვალი დაზარალებულის ხელზე. But there's often non-verbal clues as well. The demeanor of the victim has changed. They're sad. They are nervous. They're scared. არის აგრეთვე არავერბალური მინიშნებები, მაგალითად დაზარალებული შეშინებულია, ძალიან დამწუხრებულია და მისი განწყობას დაკვირვებით შეგვიძლია დავადგინოთ ეს. So it's important for the officers to recognize the non-verbal clues, the non-obvious clues as well that domestic violence is occurring in the home. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოლიციის ოფიცერმა შეძლოს ზუსტად ამ არავერბალური მინიშნებების ამოცნობა და დადგენა ხდება თუ არა აქ ძალადობა. So this week we are training the officers using practical exercises to show examples of these type of domestic violence situations. ამ კვირის განმავლობაში ამ კურსის მანძილზე ჩვენ ვიყენებთ პრაქტიკულ სცენარებს და ვცდილობთ პოლიციელებს ამ პრაქტიკული სავარჯიშოების მეშვეობით ვაჩვენოთ თუ როგორ ამოიცნონ ესეთი ნიშნები. მუშაობთ რა შემდეგ ეტაპზე, ანუ ნახეთ რა ხდება შეიძლება მიხვდეს და დაადგინოს თავისთვის რომ მართლა არის რაღაც ძალადობის კვალი, მაგრამ ბერკეტი არ იქნება არანაირი მოქმედების. თუ აქვს ეს ბერკეტი რამენაირად როგორ არის ეს? One thing is to identify that there is a domestic violence and identify the signs of domestic violence, and the second step is to respond, to take action. So are you working with Georgian police in this regard, and what are the tools for taking action in this case? Well, we talk about in our training class if the answers to several questions is yes, then an arrest should be made. If there is obvious physical injury to the victim, first that
you need to consider making an arrest, of that individual. კი, რა თქმა უნდა, ზუსტად ამაზე ვესაუბრებით ჩვენს მონაწილეებს ამ ტრეინინგის განმავლობაში, რომ როცა ისინი დაზარალებას დაუსვამენ გარკვეულ კითხვებს, ამ კითხვაზე თუ პასუხი არის დადებითი, ეს ნიშნავს იმას, რომ აუცილებელია მოძალადის დაკავება. აგრეთვე თუ გამოხატულად აქვს დაზარალებულს ფიზიკური დაზიანებების ხელზე, ესეც იმისკენ მიგვენიშნებს, რომ უნდა მიიღოს ზომები და შეუძლია დააკავოს. ერთი მსმენელი გველოდება და მე გავაგრძელოთ. გამარჯობა, მოგესალმებით. რადიო მიმღებს ჩაუწიეთ თუ შეიძლება. დიახ, გამარჯობა. გამარჯობა. ასეთი შემთხვევები მაქვს შეკითხვას და მომენტის რო ხედავ თქვა ეზოში შვაღამისა ბიჭები ჩხუბობენ და სანამ ერთმანეთს დაკალავდნენ თუ დაჭრდნენ თუ რა იქნება დამირეკია მაგრამ შიში განმიქცია რომ მიცეს ტელეფონი ბიჭებს იმიტომ უთხოვ მაგრამ მეცმოდა ხოლმე რომ ვინდა რა მაგრამ მოსulis ვისა მაგათთან პატრული რომ მოდის ფულ დახმარებაზე დაუძახებ ქუჩაში უნდა გააჩეროს და ფეხით უნდა შევიდეს იმაგაზე რომ აღწერილი დამრეკის აღწერილი სიტუაცია ზუსტად ნახოს და გამოარჩევს იქიდან ვინც არის დამნაშავე მოდის გრიალით ამბავი და რაღაცა მაგრამ გასაგებია ხო მივხვდით რა სასამართლო კარგი მე უფრო მთავარი დავიჭირე თქვენ კითხვაში ვინც იძახებს იმის პოზიცია და იმის შიში აი მასე ვკითხავთ კი თავისთავად ცხადია კიდევ ერთი მსმენელი დიახ დიდი მადლობა მოგესალმებით გამარჯობა გამარჯობა ასეთი გადაცემები აუცილებელია რასაკვირველია და რაც ხშირად იქნება მე თუ კეთეს იმიტომ რომ ჩამოყალიბდებით ჩვენს და ჩვენი სტუმრებით და რა მაქვს მხედველობაში ჩვენ ქართველები გამოვირჩევით სხვებისაგან ჩვენი მართლმადიდებლური რწმენით მეორე ეს არის ჩვენი ტრადიციები და მესამე ეროვნული ჩვენი ფასეულობები. დიახ, მაგრამ აი ეს ცხადია ხო გვაქვს? ეს რა მაინტერესებს იცით თქვენი სტუმრების აზრით. შეიძლება ერთი და იგივე დირექტივებით ვისარგებლოთ და მივმართოთ ყველა ერთს. კი ბატონო, ესეც უნდა ვიკითხოთ. მეორე. დიახ, საინტერესოა. იცნობენ თუ არა ეს ჩვენი სტუმრების სოციალურ ფონს საქართველოში. იქნებ სწორედ სოციალური ფონი, აი ეს უმუშევრობა იყოს საფუძველი. ძალიან საინტერესო სიამოვნებისა ოჯახებში. მადლობთ. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კითხვა კი ბატონო. თქვენი შეკითხვები. კიდევ ერთი და მოდი. მე ჩავინიშნავ თქვენს მიმართულებებს შეკითხვების და აუცილებლად გკითხავთ. გამარჯობა, მოგესალმებით. And the third question. მოგესალმებით, ეთერში ხართ. ალო. დიახ. მე ეს მომენტი, იმიტომ მოვყევი რომ შეკითხვა კი არ იყო ჩამოსვლა დიდი ხობა აქ ამ ფეისბუქის მაგრამ გადაეცე შენიშნის სახით რომ პატრულები ჩუმად და მივიდნენ აღნიშნულ ადგილზე ეგეთი ვიდეო და მეთქი დაგვეხმარება მივხვდი კი ბატონო თავისუფლებია ფიზიკურად ბავშვებს გოგობიჭი ყავს ვინც არ უნდა იყოს მაგრამ მithumეს ახლობელია კიდევ კედელზე ასხმინებს თავს ისე ცემზა. ხო, ბავშვზე ძალადობა თქმა უნდა საშინელი ძალადობა. ეს არის კანონში თუ არა ჩვენთან იქნება რაღაცა შეიცვალოს და მოწესრიგდეს საქმე არათუ და დიდი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელი გამარჯობა მოგესალმებით. მე თუნდაც სხვა მხარე მაინტერესებს მე მქონდა ასეთი შემთხვევა რომ მეზობელს ორი ძაღლი ყავდა და ვერული და არ გაყავდა დილას და მე აბავდა და ცენდა და როცა ეს სხვა თემაა და მე დაუძახე პატრული მოვიდა და თქვა რომ ჩვენ უფლება არ გვაქვს რომ შევიდეთო და მე რანერად უნდა ამანო მაშინ სასამართლოშიო ან ვიდეო იქ არ არის და სახში ვინ შემიშვებდა და მეზობლებს ამავე კიდევ ვიცით რომ არ ხო ეს კიდევ სხვა სამსახურების საქმეა ცხოველის ხოცულები არსება და არა თავისთავად ცხოველთა დაცვის საზოგადოების ჩვენთანაც არიან აქტიურად და იქ მივმართე და იქაც არაფერი და აი მაგ შემთხვევაში ეგენი როგორ იქცევიან რა ძალიან საინტერესო შეკითხვაა ყველა ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა კარგი მოდი ახლა ჩვენ ჩამოვყვებით ხო პირველი შეკითხვა ალბათ იქნება ის რომ მე ეს შეკითხვა მე თვითონაც ძალიან მაინტერესებს ამაზე ძალიან ბევრი მიფიქრია ქართველებს აქვთ ესეთი გამოთქმა და ალბათ შეიძლება მთელ მსოფლიოზე
გავრცელდეს კაცი რო გაღარიბდება ცოლს დაუწყებს ჯავრობას ალბათ ეხა ეს ძალიან ძნელი სათარგმნია და სოციალური ფონი ყველა ქვეყანაში ალბათ მოქმედებს ყოველ შემთხვევაში აი ესეთი ფიზიკური ძალადობა ეხა ფსიქოლოგიურზე არ ვლაპარაკო ფიზიკური ძალადობა თითქმის ყოველთვის არის სოციალურად შეჭრილობულ ოჯახებში თითქმის ფსიქოლოგიური ძალადობა სხვა საკითხია იქ შეიძლება ძვირიანი ჩექმის გამო არის თუ არა ვკითხოთ არ ვიცი ხო აი რამდენად არის გასათვალისწინებელი ეს მოვლენა და ერთმანეთთან ურთიერთკავშირში თუ არის სოციალური გაჭირვება და ძალადობა ოჯახში Well, in the respect to domestic violence, the economic situation of each family is often a factor of I guess, a catalyst or spark to a domestic violence incident occurring. დიახ, ძალიან ხშირად ეკონომიკური სიტუაცია და სიდუხჭირე ხშირად ახდენს იმას, რომ ოჯახში იწვევს ოჯახში ფიზიკურ ძალადობას, ანუ ეს ხდება მიზეზი ფიზიკური ძალადობა. It's often a source of conflict between the husband and the wife of their current economic situation. Why isn't it better? Why haven't either party done something to make it better? ეს ეკონომიკური სიდუხჭირე ძალიან ხშირად ხდება ოჯახში ცოლ-ქმარ შორის კამათის მიზეზი, როცა მეუღლები ცდილობენ ერთმანეთს ბრალსდებენ, რომ რატომ არ აკეთებს ერთ-ერთი მათგანი იმას, რომ სიტუაცია უფრო უკეთესი გახადოს. და ეს ხდება ხშირად კონფლიქტის საფუძველი. So I would say this is again a universal problem, a universal source of conflict in domestic situations. და მე ვიტყოდი, რომ ეს ზუსტად ეკონომიკური სიდუხჭირე არის უნივერსალური პრობლემა და ხშირად ხდება კონფლიქტის საფუძველი. ხო, აი შემდეგი შეკითხვა იყო, ხო, აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი, არ ვიცი, როგორ შეიძლება ამას პასუხს გაცემა, მაგრამ მათი გამოცდილება საინტერესოა. ვინც იძახებს, ანუ ეს არის უკვე ამ შემთხვევაში არა მსხვერპლი. ან შეიძლება ვინც ხედავს, ვინც მეზობელია, ვთქვათ. მეგონი აქაც ძალიან საინტერესოა, რომ მას კონდეს, არ ვიცი, რაღაც დაცულობის განცდა, ან რაღაცა, მოკლედ, უნდა შეექმნას ისეთი სიტუაცია გამომძახება. ინტერნეტზეც მოგწერეს ზუსტად იგივე შეკითხვა. კი, თავარი პრობლემა ეს არის ხოლმე. გამოვიძახეო პატრულიო და ამბობს, რომ მეზობელმა მითხრაო, შენ ვინ გეკითხებოდა და მე ჩავარდი. ფაქტობრივად მე გავხდი ლამის, აი მე გამოგწერე ჩვენმა მსმენელმა. ხდება თუ არა მათთან მუშაობა რაღაც ფორმით, რომ ადამიანს აი წყალებში წაახალისო, რომ თუ ხედავს რამეს გამოიძახოს და თვალი არ დახუჭოს. თორე სამი ესეთი მოვლენა და უკვე გიკლავს რაღაცა სოციალურ აქტივობის სურვილს და პასუხისმგებლობა. There's a common theme along the criminal justice system that we encourage our public, if you see something, say something. ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით, მოუწოდებთ ჩვენ საზოგადოებას, რომ თუ დაინახავთ რამე დანაშაულს, აუცილებლად თქვით, განაცხადეთ ამის შესახებ. So in this situation, a 112 call is very important to protecting innocent people. ამ შემთხვევაში 112-ზე დარეკვა, საქართველოს რეალობაში 112-ზე დარეკვა ძალიან მნიშვნელოვანია, რათა დაცული იქნას უდანაშაულო ადამიანები. Now, the normal police practice is we do not reveal the identities of the callers. როგორც წესი, როცა პოლიციაში რეკავენ, ასეთი გავრცელებული პრაქტიკაა, რომ და ვინც რეკავს, მისი ვინაობა არ უნდა გამჟღავნდეს, ასე ვთქვათ, დაცულია მისი ვინაობა. But there's a common belief that the police do not protect the identity of the callers. თუმცა არსებობს საზოგადოებაში გავრცელებული აზრი, რომ პოლიცია არ იცავს მათ ვინაობას და ამჟღავნებს ამ ვინაობას. But if the police did not protect the identity of the callers, no one would call. მაგრამ თუ პოლიციამ არ დაიცვა, ასე ვთქვათ, მათი ვინაობა გამჟღავნების გამაშინ აღარავინ აღარ დარეკავს პოლიციაში და არ განაცხადებს დანაშაულის. ხო, ცხადია, ზუსტად მაგაზე ალაპარაკი, კი, ზუსტად მაგაზე. And I've responded to thousands of domestic disputes over my career, and the aggressor would always ask, who called the police? მე პირადად ათასობით გამოძახებაზე მაინც მივსულა ოჯახში ძალადობის ზარზე და მოძალადე ყოველთვის ცდილობს გაიგოს ჩემგან და მეკითხება ვინ დარეკა პოლიციაში. But we do not reveal that information. მაგრამ ჩვენ არასოდეს არ ვეუბნებით მათ ვინ დარეკა. Now sometimes
the aggressor will later approach neighbors, accusing them of calling. And say that the police told them, but that is not true. მაგრამ ხანდახან ჩვენთანაც ხდება, როცა ეს მოძალადე მეზობლებთან მიდის და ეუბნება, რომ თქვენ დაარეკეთ პოლიციაში, იმიტომ რომ პოლიცია მითხრა, რომ თქვენ დაარეკეთ, მაგრამ სინამდვილეში ეს არასოდეს არ ხდება ესე. ჩვენ არ ვეუბნებით მათ. ეს ფიზიკური ძალადობა კიდე გასაგებია, მაგრამ ძალურჯებებით შეიძლება დაადგინო ყველაფრით, მაგრამ ფსიქოლოგიური ძალადობა ხა ზუსტად ეხლა მოხდება ერთ-ერთმა ჩვენმა ინტერნეტ მომხმარებელმა, რომ ამას როგორ თან ამ ბოლო დროსო ქალებიო ცოტა ცუდად იქცევიანო და 1000 ძველ ბრალდებებს იხსენებენო და აი მანდ როგორ კაცებმა როგორ დავიცვათ თავი მე გეტყვით რომ კაცებს თავის დასაცავი არაფერი გჭირთ მაგრამ women tried to misuse this situation and put some blames against men so This is a very difficult issue. It's hard to read people. It's difficult to read their demeanor. საკმაოდ რთული საკითხია და ძალიან რთულია ასეთ სიტუაციაში, ასე ვთქვათ, დადგენა ფსიქოლოგიური ძალადობის. And this will remain a difficult issue, from now on. და მე ვფიქრობ, რომ ეს ასე დარჩება, რთული არის საკმაოდ ამ ფსიქოლოგიური ძალადობის დადგენა. We will just have to continue to train our officers to recognize the nonverbal signs, the physical demeanor, the nonverbal cues. How are they holding themselves? Do they look sad? Do they look depressed? Do they look scared? Who are they scared of? Are they scared of the police or are they scared of the person that's with them? და ჩვენ უბრალოდ უნდა გავაგრძელოთ პოლიციის გაწვრთნა და მომზადება ამ ხრივ, რათა მათ უფრო უკეთესად შეძლონ ამ ფსიქოლოგიური ძალადობის ნიშნების ამოცნობა. ეს ნიშნებია მაგალითად როგორ გამოიყურება დაზარალებული, შეშინებულია, როგორ ზის, ვისი ეშინია, პოლიციელის ეშინია თუ მოძალადის, როგორ ექცევა მოძალადე, ამცირებს თუ არა იგი მას. ეს ამ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ქცევების ერთობლიობა შემდეგ მოგცემს საშუალებას დავადგინოთ ამ ფსიქოლოგიური ძალადობის ნიშნები. And it's important for the police to communicate to the citizens that they do care about their well-being and they are there to help them. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოლიციამ მიიტანოს თავისი გზავნილი მოქალაქეებთან, რომ პოლიცია ზრუნავს მათზე და პოლიცია მზად არის მათ დასახმარებლად. But still, with our best practices, people will be afraid to give information against their mate for fear of retaliation or the loss of the economic abilities that their mate has. მაგრამ ამის მიუხედავად და აგრეთვე იმ საუკეთესო გამოცდილების კი გვაქვს ჩვენ თქვა საუკეთესო პრაქტიკა და გამოცდილება ამ სფეროში დაგროვილი მაინც ძალიან ძნელია დაარწმუნო თქვა მსხვერპლი რომ ასე თქვა პოლიციას მიცეს თავის მეუღლეზე საწინააღმდეგო ჩვენება ამის მიზეზი ძალიან ბევრია შეიძლება იყოს შურისძიების შიში აგრეთვე ხანდახან შეიძლება მეუღლეს ეშინოდეს ეკონომიკური საყრდენის დაკარგვა რომ ეკონომიკურად ვეღარ შეძლებს თავის რჩენას. კი ჩვენ ახლა ძირითადად მაინც ვსაუბრობთ ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციაზე, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს პირიქით ყოფნა. ხო, პირიქით მაინტერესებს. Violence against women, but I have a question on violence against women. თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა მის პრაქტიკაში? In your practice when the victim was male. There are often cases where the victim of a domestic violence situation is male. It's been my experience over 32 years in law enforcement that the majority of the victims are female, but there are cases where the male is a victim as well. ხშირია რომ ამ ოჯახში ძალადობის მსხვერპლი არის მამაკაცი. მე 32 წელია უკვე პოლიციაში მუშაობ და ჩემი მუშაობის მანძილზე ძირითადად მსხვერპლი მაინც არის ქალი, მაგრამ ყოფილა შემთხვევები, როცა მსხვერპლი ყოფილა კაციც. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გამარჯობა მოგესალმებით. გამარჯობა. ალო. დიახ, ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით თქვენ და განსაკუთრებით თქვენ ამერიკელ სტუმრებს რომლებიც მიმართ მე ძალიან კეთილად ვარ განწყობილი საერთოდ ამერიკის მიმართ. დიახ, დიდი მადლობა.
ერთი შეკითხვა მაქვს. ჯანეთ. ტექნიკურად არ არის შესაძლებელი 112-ს დაირეკოს ისე რომ ამერიკავის ზარი არ დაფიქსირდეს. Is it possible? არა, ეს მე მგონი ესენი არ გასცემენ ამ ინფორმაციას, მაგრამ კითხოთ მათაც. ხო, აბა ვნახოთ, არ ვიცი, ნამდვილად ვერ გეტყვით. დიდი მადლობა. Cell phone number or phone number of the caller is not recorded. ანუ ვიძახებ ისე რომ მე საერთოდ ვჩები ჩნილში. მე მგონი არ არის ესეთი პრაქტიკა. I think it's not. I think in the United States, all calls are automatically recorded, and we have the technology to know the telephone number of the caller, and in some instances, the cell phone number. The 112 center here doesn't have the technology to know exactly where the call is coming from all the time. I can't comment specifically on the technology. But I'm sure you could actually call 112 or call the police and ask that question. Not 112, that's the emergency, but the regular police, I'm sure would love to hear from citizens and talk about these questions. Thank you, Nino. I do want to mention that there are resources for victims of domestic violence, and 112 is definitely a resource. It's an emergency telephone number that you can call from anywhere in Georgia. რა თქმა უნდა ამერიკაში მაგალითად ჩვენი 911 ისეა მოწყობილი რომ ნებისმიერი ზარი რომ შემოდის ფიქსირდება ავტომატურად იწერება აგრეთვე ფიქსირდება ტელეფონის ნომერი ხანდახან მობილურის ნომერიც და ადგილმდებარეობაც მაგრამ ჩვენთან 112-ში მე არ შემიძლია გესაუბროთ 112-ის ტექნოლოგიებზე ამაზე ჯობია თვითონ მას გაესაუბროთ თუმცა მინდა გითხრათ რომ იმისათვის რომ რაღაც ზომები მიიღოს ან დაზარალებულმა ან სხვა 112 არ არის ერთადერთი საშუალება, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ. Yeah. So 112 is definitely a number to call anytime, day or night. There's also a hotline that victims of domestic violence can call. That number is 116-006. 112 რა თქმა უნდა არის პირველადი ნომერი, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ და გამოიძახოთ, მაგრამ დაზარალებულს აგრეთვე შეუძლიათ დარეკოს საკონსულტაციო ხელხაზე, ეს არის 116-006. დიახ, 116-006. Right, 116-006. მოდი მე მაინც გავიმეორებ 116-006. It's not for an emergency, but it's for help and for resources. ეს არ არის, ასე ვთქვათ, გადაუდებელ სიტუაციაში პოლიციის გამოძახებისთვის, ეს არის არამედ ეს არის უფრო საკონსულტაციო, როცა შეგიძლიათ დარეკოთ და კითხოთ, რა შეიძლება გაკეთდეს ასეთ სიტუაციაში, როგორ მოვიქცეთ. And confidential. და რა თქმა უნდა, კონფიდენციალურია ხალხზე დარეკვა. თუმცა, როდესაც მე ამერიკაში ვrekaw, თქვათ, კი ფიქსირდება, თქვათ, ნომერი და შეიძლება ადგილმდებარეობაც, მაგრამ მეკითხებიან, ვინ რეკავს და მე არ მინდა თქვა ჩემი სახელი და გვარი რეაგირება მაინც ხდება და თვითონ ტელეფონს თქვა ხო შემიძლია ხო ამ შემთხვევაში რეგულარიზ I'm calling 911 in the US and they are asking me who I am they are asking for my identity but I say I don't say my name just give I'm giving information call so is it still possible to track back who called and identify our telephone systems are rather advanced in technology. And the 911 dispatchers can see the telephone number and they know the location of the telephone. And do they respond still in this case? Definitely. Because many victims will call and hang up. Okay. კი ამერიკაში 911-ის ტექნოლოგიები ძალიან განვითარებულია და როდესაც 911-ზე რეკავს ადამიანი, დისპეჩერი ხედავს არა მარტო ნომერს, არამედ ადგილმდებარეობასაც, საიდან ირეკება. და თუნდაც გათიშოს, ასე ვთქვათ, ზარი, ვინც რეკავს იმ ადამიანმა, მაინც ახდენს პოლიცია რეაგირებას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მსხვერპლი რეკავს 911-ზე, უბრალოდ რეკავს და თიშავს და რეაგირება მაინც ხდება. კიდევ ერთი მსმენელი ახალზე გამარჯობა მოგესალმებით. ალო, დილან შვიდობა. გამარჯობა. მოგესალმებით და მივესალმებით თქვენ სტუმარს და კითხვას დაგისმენთ. რატომ არის მზარდი ჩვენთან საქართველოში გასაგებია ეს ეკონომიურ დერკეტებზეა ალბათ უპროცენტულად დაყრდნობილი. რა არის მზარდი რა იგულისხმეთ? ძალადობა. ქალთა მიმართ ძალადობა? ნუ დიახ რა თქმა უნდა.
ქალთა მიმართ ძალადობას და ერთი კითხვაც კი არის ეთნიკური უმცირესობანი თუ უმრავლესობანი, სადაც ქალი უფრო დამონებულ სიტუაციაში არის. ხო გასაგებია. რატო არის ქალთა ხშირად გატაცებები, გინდ ევროპულ ქვეყნებში ავიღოთ რაღაც დაწესებულებებში, მათი ხშირი ასე ვთქვათ, მოხმარებისთვის ბრჭყალებში და კიდევ ერთი კითხვა. ვიზე მოდის ყველაზე მეტად პროცენტულად ამასაც ბრჭყალებში ჩავცვამ განათლების, ინტელექტის მქონე ადამიანებზე თუ უფრო ასე ვთქვათ სოციალურად დაბალ ფენებზე. აი პირველ რიგში ამერიკაში რა თქმა უნდა. კარგი, ბოლოდან დავიწყოთ, მე მგონი ჯობია. მადლობთ, დიდი მადლობა. ხო, ჩვენ დაახლოებით ვისაუბრეთ სოციალურ ფენებზე რო ახსენეთ მაშინ. ხო, ანუ კონკრეტულად აი ბოლოდან დავიწყოთ, ესეთი ნაწილობრივ კი ვახსენეთ, მაგრამ შეკითხვა მოდი ასეთი იყოს, უფრო ხშირად რომელ ფენას ეხება, ასე ვთქვათ, აი ესე უხეშად არ გამოვიდეს, მაგრამ mostly affected by the violence, domestic violence or violence against women. Usually in the United States, it's again the socioeconomic poverty level is the most common victims of this. It can range across, the board, but usually those that live in poverty seem to be the victims most often. ამერიკის პრაქტიკიდან გამომდინარე, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაბალი სოციალური ეკონომიკური ფენის წარმომადგენლები უფრო ხშირად ხდებიან ფიზიკური ძალადობის ხვერპლი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ხო, აი ჩვენი მიმართ აღარ მithkoms, იმიტომ რომ ხო, რაღაცა მეგონი ადამიანთა მიმართ ძალადობაზე უნდა ვილაპარაკოთ უფრო. ალბათ სპეციალური სხვა სამსახურები არსებობს, როცა ცხოველთა მიმართ ძალადობაზე ვსაუბრობთ. კარგი, ერთი მსმენელი მაშინ და მოვასწრებთ და მე დავთავაზოთ. გამარჯობა და ძალიან მოკლედ გითხარით თუ შეიძლება. გამარჯობა. ამერიკის წარმომადგენლებს მინდა უთხრა დიდი მადლობა საქართველოს სახელი იმ ხარში დგომისთვის. დიდი მადლობა. რომ მოვედით ამერიკის დამსახურება ნაწილობრივ თუ არა ლომიცილი. აღმერთვა თავისთვის ამერიკა და სულიერად საქართველო. აი ეს მინდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მომეს მადლობა. God bless the American ჯორჯიის. ძალიან დიდი მადლობა თქვენს მასპინძლობისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ არაჩვეულებრივ სტუმრებს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ამერიკელ სტუმრებს და ძალიან დიდი მადლობა ნინო თქვენ ესეთი მშვენიერი გადაცემის ორგანიზებისთვის. მე ვფიქრობ რომ თქვენ გამოდგებოდით ტელერადიო პროდიუსერად და ძალიან სწრაფად მოახერხეთ ამისი ორგანიზება და თუ კიდევ ერთხელ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ანტინარკოტიკული და სამართალდამცავ ორგანოებთან თანამშრომლობის საერთაშორისო ბიუროს პროგრამების კოორდინატორი ნინო მარდალეიშვილი საუბრებოდა და ჩვენი სტუმრები იყვნენ ბიუროს დირექტორი მაიკ მაკმენი და ასევე ჯორჯიის შტატის ქალაქ კოვინგტონის პოლიციის კაპიტანი მალკომი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა ყველას. დღეს ჩვენ ამით გემშვიდობებით. იქიდან გამომდინარე რომ ხვალ არის დათოს დაბადების დღე, მე მას ვუკეთებ სიურპრიზს და გადავწყვეტე რომ სტუმრები არ გვეყოლება და დათო იქნება ჩემი სტუმარი ხვალ პრუსტის კითხვაში და მაინც მიწია როდის ვამბობდი მზადარმა კითხვარისთვის მეთქი და ხო და აი დათოს მოვისმენთ დათოს ცხოვრების იქით რა ხდება იმ ცხოვრების იქით რომელსაც აქ თქვენ ან ხედავთ ან უსმენთ და ასე შემდეგ ზეგთავის ფალი თემა გვექნება ცხადია ეს ორი დღე დავაანონსე კარგ დღეს გისურვებთ საინტერესო სტუმარი გყავს ძალიან საინტერესო სტუმარი გყავს აუცილებლად გვისმენთ დროებით გემშვიდობებით ბედნიერი წარმატებული დღე თქვენ ძალიან ცივა და თუ სახლიდან ახლა გადიხართ აუცილებლად ჩაიცვეთ თბილად დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ნახვამდის ქალი და მამაკაცი